კოლხით. ეხლა მე შენ დაგისმევ რამოდენიმე კითხვას და ყველა კითხვაზე მიპასუხე არასწორად. მზად ხარ ქვიზისთვის? კარგი, დამავშე. აბა დავიწყოთ. რისთვის გამოიყენება აბაზანა? დასაძინებლად. რისთვის არის საჭირო ტანკი? მაღაზიაში გასასვლელად. რა ფუნქცია აქვს საბრძოლო თვითმფრინავს? ბანკში მიდიხარ სესხის ასაღებად. რას ვაკეთებთ ტყეში? არ მივდივართ. არა, რას ვაკეთებთ ტყეში? ფართის ვაწვავთ. აფეთქებისას რას ვაკეთებთ პირველს? აფეთქებისას რას ვაკეთებთ პირველს? ფალებს ხუჭავთ. ჩასაფრებაში მოყოლის დროს რა არის შენი პირველი ქმედება? წყევლით თქვენ არ მიდით სახლში ცოცხლები. რისთვის იყენებ ტელეფონს? სათამაშოდ. არასწორად გამეცი პასუხი. არასწორად პასუხი, რისთვის ვიყენებ ტელეფონს? სამარიოში. არასწორი პასუხი. კარგი. რისთვის ვიყენებ ტელეფონს? კაკლის დასამტვრევად. კაკლის დასამტვრევად. და რას აკეთებ ამაქში? ინტერვიუს წერ. არა? არასწორი პასუხი. კარგი, რას ვაკეთებ ამაქში? ბანო. ბანო. კარგია. მადლობა ქვიზისთვის.